გაიღუცე, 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 გაიღუცე. გაიღუცე, ბიჭო, გაიღუცე, გაიღუცე. რა ხდება? წამო. მოიცა, მოიცა, ტანსაცმელი, გადი რომ შემომივარდი, ტიტრი განავარ. აი, მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft-ის მეორე ეპიზოდს და მე ვარ თორნიკე ბერიძე და თქვენ იხილავთ დღეს Minecraft-ს. ხო, Minecraft-ს, არ მოგესალმებით. მოკლედ, საბა გამარჯობათ მეგობრებო. გამოხვიცა. ეხა როგორ მოვუგე ჯგუფში. ეხა დღეს მეორე ვიდეოა, არ ვიცი როდის დაიდება. და მოემზადეთ ამის იდებისთვის, მოემზადეთ. აიღეთ ეს ნივთები, რამეები, რომეები. აქ მოდით აი ესე დავთმოთ. ესენი ჩავტყვათ. აი რაც აქ ჭირდება. რაც აქ ჭირდება ჩაყარი აი ცეცხლში. ყველაფერი მჭირდება. პა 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 პამ. მოკლედ ეხლა ჩვენ დავიწყებთ ნადირობა. აქ აღარაფერს აღარ ვაშენებთ, გადავიფიქრეთ ხალხო. ხო, დავიფიქრეთ. აქ ფარმინგი. რა? ფარმინგი. ფერმა, ფერმა. საბა, მოდი. ხელი ჩამოვართოთ რა. მოიცა, ნეკა-ნეკისაო. ნეკა-ნეკისა, ნემსი შეეჭვრის, ნემსი შეეჭვრითო. სიო, ეხა ჩვენ წავედით რა, წავედით და საბა, ყურადღებით იყავი ნებისმიერ წამს შეიძლება დაგვადგნენ ჩაგვსვან ციხეში. ამ ხელა სახლი ყოველ უბრალოზე კი არ უვიშოვნებთ. აუ, მე მგონი ისა. მოდიან ბიჭო. რას მოდიან ბიჭო, გუშინ გა. ხო წავიდე იქიდან. რა ბინას აბა ვაცი. მოხვდა? საიდან? ოპა, საიდან სად გავადგე ხალხო ნახეთ? აი აი იქ. დამარტყა. ავაცილე. როგორ მარტყა, აა, აი, 8 ტყვია მაქვს. ისე წავიდე. ჩვენი თოფი უნდა იყოს და უნდა დავკრაფთოთ რა. სად იშლი ბიჭო მანდ ვარ? რამის დავიღუპე საბა. ექვსი ტყვია. რა ტყვიები დემიყარე, დემიყარე. აუ, ექვსი ტყვია მაქვს. რა ბინას დიბაო. ვაიმე შენ. ავ შტელინგანო ბლუბე. რა ნახე რა უნდა დაგიგდო? პროსტა შეწვი მერე. ჯანა. რა? სად სახლში გვაქვს? მოიცა გვაქვს თუ არა დუხუნკა თუ რა თქვია. ცეცხლში იწვი. აა წყალში მალე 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 წყალში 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 იქ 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 მალე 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 წყალში წყალში. კიდევ კაი რამე არ დაგიზიანდა. ბიჭო ნუ ჩადიხარ ეგრე ცეცხლში. ამოკეტა ვაფშე მაგ ცეცხლში. მოდი აბა თუ გვაქვს. ვა ქურნეიზ რა. მაგრამ ხეები ორი ცალი ხე ჩავდე და შეწვი. ოი ტელევიზორის მგონია მოიცა პულტი რომელია? პულტი სად ვიპოვეთ? აუ აქ გავჭრიკო პულტი დევს თუ არა? აი პულტი, პულტი. ჩავჩდო. ო ნახე ბიჭო, დაიკარგა ჩონჩხი მეთქი, დაიკარგა ბავშვი. ნაიხედე, დაიკარგა ბავშვი, ე ბიჭო. მეც მოგონ მეც. სასწრაფოდ უნდა გამოცხადესო ბიჭო, გამო ტელევიზორი, ტკა, გამოის ტელევიზორი. ბიჭო, იმ ბავშვზეა ხო საუბარი ციხეში რომ შეიყვანეს. რომ მოიტაცეს და ციხეში რომ შეიყვანეს პოლიციამ. აუ ეხლა ბიჭო. ბიჭო. არა ბიჭო, არა. გადი, გადი. რატო? შენი იდეა იყო მოვიპაროთ და ჩავაბაროთ და ფულს მოგცემენო. არა არის. მოიცა გამოვიყვანოთ შემდეგ ეპიზოდში ხალხო გამოვიყვანთ მაგ ბავშვს. თუ აბა ვიდეო ის ხო ხუთში იყო, ადვილი რო ოთხ ლაიქზე, სანამ მინდა ეს ბავშვი დავაბრუნოთ ვაჭველი ისევ და აქ ავაშენებთ ბიზნესს, ფერმას და ყველაფერს. და სოფელსაც კი ავაშენებთ და სიკეთებს გავაკეთებთ. ხო. აი, წავიდეთ ჩვენ. აუ რა კარგია რომ ვიპოვეთ სახლი, მაგრამ ეს პატარა ბავშვი ცოდვა იყო. ეხლა ჩვენი ბრალი არის ხო? შენი ბრალია რა. სახლი გარს თავ. აი ესე ვაკეთებდი. კაი, კაი. აბა სად არის ნეტა? აუ ხმაც არ მესმის. საბა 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 დავინახე დავინახე. მოდი აქ სად გარბიხარ ბიჭო, სახლიდან არ გაიქცე. სახლიდან არ გაიქცე, გაიგე ის ბავშვი დაიკარგა და მაგიტო ხო? მოდი აქ ბიჭო, მოდი გაჩერდი. ნუ გარბიხარ სახლიდან. შედი ეხა სახლში, შენი ხორცი შეიწვებოდა და შეჭამე. შევჭამე უკვე. რამდენი წლის ხარ მითხარი დროზე და რამდენი წლის ხარ აბა? ხმა ამოიღე. 8? მე ვარ 10 წლის, შენზე დიდი და პატარები ვართ ჯერ ხო? და არ შეიძლება ეგრე. წავიდეთ ეხა სახლში. წამოდი, ჩემ ოთახში საბა ორი ლოგინია, წამოდი და ეგ დავიძინებთ ორივენი. დავიმალებთ, წამოდი და ჩემ ოთახში ვერავინ ვერ დაგვინახებს. ხეებს რა როგორ გაჩვენებთ, კარებს ჩავკეტავთ, წამოდი. რა ჩაკეტე ბიჭო? აი ასე უნდათ. შენი ოთახის კარი ჩაიკეტეს. მოდი აქ. არა, აქ შემოდი ჩემ ოთახში და ჩავიკეტოთ. შემოდი მალე, მალე, მალე. გაიწიე, ჩაკეტ დახურე კარი, გამოიწიე. მოკლედ მეგობრებო, შემდეგი დღე არის, შემდეგი დღე შემდეგი ორი დღე ინხილავთ ხვალე. ნახვამდის. პოლიცია მოვიდა. პოლიცია მოვიდა. FBI, FBI, გააღეთ კარები, FBI და პოლიცია..